ნამდვილად. Და პირველ ბლოკში ჩვენ აუცილებლად უნდა შევეხოთ დღევანდელ დღეს, დიდხუთ შაბათს და ასევე შემდგომ დღეებსაც, როგორც ბრწყინვალე შვიდეულის სახით, ასევე აღდგომის შემდგომ პერიოდსაც და სწორედ ამიტომ ჩვენი საყვარელი და ერთგული სტუმარია დღეს ჩვენთან ეთერში. მოგესალმებით, მამა გიორგი. მოგესალმებით, მამა გიორგი. ღმერთმა დაგლესოთ ყველა. მადლობა რომ მომიწვიეთ. ყოველთვის ვართ თქვენ სამსახურში, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ თქვენ გაგიღებთ იმ შეკითხვებზე პასუხს, რომელიც ასე აინტერესებს როგორც ჩვენს მაყურებელს და ჩვენ. მამა გიორგი, პირველი კითხვა შეიძლება ძალიან სახალისოც კი აღმოჩნდეს ძალიან ბევრი მსმენელისთვის, მაგრამ რო არ დავსვა არ შეიძლება. რეალურად წინა წლების გამოცდილება გვაჩვენებს იმას, რომ ხალხი ნაცვლად იმისა, რომ ნამდვილად გულწრფელად მიულოცოს ერთმანეთს აღდგომა ქრისტეს მკვდრეთით აღდგომა არის ხოლმე დავა იმაზე, ქრისტე აღდგა თუ ქრისტე აღდგა. და მოდით აქედან დავიწყოთ და შემდეგ უფრო ჩავშალოთ ეს თემატიკა. მე საკმაოდ განათლებულ ფილოლოგებს ვკითხე და მათ ერთხმად მიპასუხეს, რომ გრამატიკული ფორმა არის აღდგა, მაგრამ შეიძლება ვთქვათ აღსდგაც, როგორც მაგალითად გალაქტიონი ამბობს ქარი ქრის, ქარი ქრის. შეიძლება ვთქვა ქრის და შეიძლება ვთქვა ქრის. არანაირი დარღვევა არ არის. ასე რომ აღდგას ეტყვი თუ აღსდგას, მთავარია გესმოდეს. მთავარია შენ დაამოწმო ეს ბრწყინვალე დღესასწაული და შენ გულში შემოვიდეს სიხარული. და აი თქვენ მართალი ბრძანდებით და საჭირო ბოროტო კითხვა, აი სოციალურ ქსელში დახოცეს ერთმანეთი ამის გამო ადამიანები, იმდენი ღვარძლი და ბოროტება წამოვიდა, იმდენი ქილიკი და იმდენი შეურაცხყოფა, რომ სამწუხაროდ ძალიან ბევრი ადამიანი დაღონდა იმის მაგივრად, რომ გახარებული იყო ამ წკინოლზე დღესაც. და მე უკვე აღარ არის მოლოცო და პირდაპირ გიფებს უგზავნიან ერთმანეთს. იქ რა წერია, ჩემი ბრალი არ არის. და სიხარულის მაგივრად შემოდის. კი, კი ბატონო. გარკვეული მწუხარება. ასე რომ აღდგა არის გრამატიკული, აღსდგა შეიძლება რომ ვიხმაროთ. მოდით ესე დღეების მიხედვით მიუყვეთ ამ ძალიან მნიშვნელოვან კვირას. ჩვენ უკვე გავიარეთ გუშინდელი დღე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი თარიღი არის მორწმუნე ადამიანების ცხოვრებაში და მოდით ახლა ვისაუბროთ დღევანდელ დიდხუთ დღეზე, დიდხუთ შაბათს. დღევანდელ დღეს განსაკუთრებული დღეა და მეთანხმებით. ეს არის ბრწყინვალე ნების შვიდეულის ხუთ შაბათი. და რატომღაც მარტო გამახვილებულია ყურადღება საიდუმლო სერობაზე, მაგრამ სანამ საიდუმლო სერობა შედგება, მანამდე განკაცებული ღმერთი იესო ქრისტე თავის მოციქულებთან ერთად იკრიბება ერთ-ერთ ოთახში. ესეთი წესი იყო აღმოსავლეთში, ძალიან ესეთი კლიმატია მოგეხსენებათ ისრაელში, ცხელა. სტუმარი რომ მოდის, ვინც გინდა იყოს ის, მონამ უნდა დაბანოს ფეხები. მას ხო არის, მიდის მოწაფეებთან, არავის არ მოუვა აზრად, რომ მასწავლებელს თავიანთ ღმერთს დაბანონ ფეხები. თვითონ ადგება იესო ქრისტე, არდაქს შემოირტყავს და დაიწყებს ფეხების ბანვას. გაუცდებიან მოციქულები, რა თქმა უნდა, და მას ხო არის ხაზგასმით აღნიშნავს, რომ მე თუკი თქვენმა მასწავლებელმა გავაკეთე ეს, თქვენს მომავალში ამას იქმოდეთ. უწმინდესი სამებაში და სხვა ეპისკოპოსები თავიანთ ტაძრებში აკეთებენ ამას სიმბოლოთ იმისა, რომ ძეკაცისა, ანუ იესო ქრისტე მოვიდა არა იმიტომ, რომ ჩვენ ვემსახუროთ მას, არამედ რათა ის გვემსახუროს ჩვენ. აქ არის ხაზგასმით დადგინება იმისა, რომ ეკლესია, ღვთისმსახურები, პატრიარქი, ეპისკოპატი და მღვდლები გვემსახურებიან ჩვენ. ერში პირიქით არის, ერში ჩვენ ზემდგომებს ვემსახურებით, ხო? და ჩვენთან პირიქით არის. და ასე უნდა იყოს ყველგანაც, რომ შენ უნდა იცოდე, რომ ამხელა ვალი გაქვს ჩვენ ღმერთისგან მონიჭებული, რომ დადგენილი ხარ რომელიმე სამსახურის ხელმძღვანელად, ან ეპარქიის მმართველად, ან ტაძრის წინამძღვრად, ოჯახის უფროსად, უნდა იყო თავდაბალი. ხლა ყველას, რა თქმა უნდა, ფეხებს ვერ დაბანს და ყველა ფეხებს ვერ დაბანს, მაგრამ ეს ხაზგასმით აღნიშნა იესო ქრისტემ, რომ თუკი მე ეს გავაკეთე, თქვენც უნდა გააკეთოთ ეს და ეს უნდა გვახსოვდეს. აი ამის მერე უკვე იწყება საიდუმლო სერობა და ქვია საიდუმლო, იმიტომ რომ ხო 12 მოციქულისთვის არის ეს დადგენილი და მარტო 12 მოციქული ესწრება აქ. ყველაზე დიდი საბოძვარი, რაც შეიძლება ღმერთმა ადამიანს უბოძოს, ეს არის წმინდა სისხლი და ხორცი საკუთარი. წარმოიდგინე, რა შეიძლება ადამიანს აჩუქოს, დედა სიცოცხლეს ჩუქნის და мама ხო შვილს და ღმერთმა საკუთარი სისხლი და ხორცი დაგვიტოვა ჩვენ. ახაც მინდა ხაზე გავუსვა, ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს, რომ ჩვენ ღირსები არა ვართ, უღირსები ვართ, ხო? რაღაცა როგორ უნდა ეზიარო, როდის უნდა ეზიარო, რამდენჯერ უნდა ეზიარო.
აქ არის ლაპარაკი იმაზე, არასდროს არავინ ღირსი არ ვიქნებით ამ წყალობის მიღების, ღვთის მოწყალებად უნდა მივიჩნიოთ ეს. Და ყოველ კვირას ჩვენ მივდივართ წირვაზე, ვამბობთ, აი ევქარისტიაში მივიღე მონაწილეობა. სამადლობელი ზიარებას ქვია, სამადლობელი. ანუ ჩვენ ვეზიარებით იესო ქრისტეს, ის და ხორს და ვართ მადლიერები. Და აქავე მინდა დავძინო, რომ თვით იესო ქრისტეს სიტყვებს მოვიყვან, რომელიც ყოველ წირვაზე ჟღერდება, მიიღე და სჭამეთ, ესე არის ხორცი ჩემი, თქვენთვის განტეხილი მისატევებლად სოდვათა. სოდების მისატევებლად ხდება ეს ყველაფერი. და სუთ ამისაგან ყოველთა, ესეა სისხლი ჩემი, ახლის აღთქმისა თქვენთვის და მრავალთათვის. ესე იგი, მარტო მათთვის კი არა, იქ ვინც არიან, უკვე მომავალში ჩვენს გაგვითვალისწინა იესო ქრისტე. აქ არის ძალიან საინტერესო მდგომარეობა, რომ იუდა ესწრება საიდუმლოს ერებას. ქრისტემ იცის, რომ იუდა არის გამყიდველი. Да რომ მომავალში არც იუდას და არც ხვებს არ ეთქვათ ის, რომ აი ღმერთმა არ დაასწროს ერობას, არ ყავდა თან თავისთან და გააძევა ის ამ საძმოდან. წარმოიდგინეთ, აცხადებს შესაკრებელში, რომ ერთ-ერთი თქვენგანი გამცემს მე. ხო, პირდაპირ რომ ხელი დაედო იუდასთვის, პეტრე ძალიან განრისხდებოდა და შეიძლება მოეკლა იუდა. ხო, პეტრე ძალიან ესეთი ფიცხი ბუნების ადამიანია, გალილეველია, იარაღით დადის, თან ხანჯალი აქვს ყოველთვის. Да андрос ყველა შეშფოთდება და იტყვიან მე ხო არა ვარ უფალო ის და იუდა ხმას არიღებს და ქრისტიანობს რომ ვისაც ვინც ჩემი თებშიდან პინაკიდან აიღებს ლუკმას ის არის გამყიდველი და ისე ჩუმად აიღო იუდამ და წერია რომ ეშმაკი შევიდა იუდაში ანუ მას მისცა ბოლო შანსი ღმერთმა წარმოვიდგინე საიდუმლოსერობას დაასწრო აზი არა და შანსი მისცა გამოიჩინა ზრუნველობა და ამით მიანიშნა რომ აი მე შენ მიყვარხარ მე შენ საკუთარი სისხლი და ხორცი მოგეცე და იქნებ აღიარო იქნებ გონზე მოხვიდე იქნებ შეინანო ასე უნდა იფიქროს ყველა მაზიარებელმა რომ მე ღირსი არა ვარ და მოზღარმა რახან მაზიარა იქნებ გონზე მოვიდე გამოსწორდე და შევიცვალო ჩემი ცხოვრების წესი შეიცვალოს მაგრამ პირიქით უღირსად ზიარების დროს ეშმაკი შედის ადამიანში და მაშინ ეუბნება ქრისტე წადი და რაც ჩანაფიქრში გაქვს ის გააკეთე ეს არის აი წარმოიდგინე ამაზე დიდი მოწყალება რა შეიძლება იყოს რომ ღმერთი შენთვის აკეთებს ამას და შენ მაინც უგუნური ხარ და მიდიხარ და მაინც ყიდი მას როგორც ძალიან ბევრი ადამიანი აღდგომის მერე ნაზიარები ნამარხულები წავა და ისევ იუდა საქმეებს გააკეთებს ხო ისევ განუდგება ღმერთს და ისევ ძველ ცხოვრებას დაუბრუნდება აქავე კიდე შეიძლება დავძინოთ დღეს 4 საათზე ну 4 საათის მერე დაახლოებით ზოგან რომელ საათზე ზოგან რომელ საათზე არ ვიცი წაკითხული იქნება 12 ვნების სახარება ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ დროს ადამიანები მოდიან დიდი სანთლებით აქავე დავძენ არეწინოს არავის რომ სანთელი არავის არ გამოატანოთ რომ მოასმენინოთ სახარება სახარება ჩვენ უნდა მოვისმინოთ და არა სანთელმა და ეს არის სიმბოლო იმისა რომ მას შემდეგ რაც უკვე ქრისტემ ფეხები დაბანა აზია რა მოციქულები ყველაფერი გააკეთა რაც გასაკეთებელია და მიდის გეცემანის ბაღში და ლოცულობს მამის წინაშე აქ ძალიან საინტერესო მომენტია ის რომ ადამიანური ბუნები დატოქვია ნების შვიდეული რომ ნება ჩვენი გაგებით ცოდვა ხო მაგრამ არსებობს ორი სახის ნებები ერთი არის უყვედრელი ნებები ადამიანი როგორც კი დაებადება ტირის ხო ტირილის ნება ქრისტეს კონდა უყვედრელი ნებები ანუ შიო და წყურო და ტირო და ეშინო და ოღონდ არა ისე როგორც ჩვენ გვეშინია და არის ესე ვთქვათ მომაკვდინებელი ნებები სიძვა მრუშება ქურდება და ყაჩაღობა ასე ვთქვათ და აი ამ ბუნებით ადამიანურ ბუნებით ევედრება და თან ამბობს რომ თუ შეიძლება ამარიდე მე სასმის იცის რამ ტკივნეულია რა საშინელია ეს ყველაფერი მაგრამ აქავე დაზენს რომ არა ისე როგორც მე მინდა ანუ ადამიანურ ბუნებას უნდა არამედ ისე როგორც ჩვენ გინდა ამე თუ ჩვენი გამოხსნა არის ღვთის განგებულება და იმდენად ტკივნეულია ეს მდგომარეობა რომ ტირის და ესე იგი მისი ცრემლები და ოფლი სისხლად გადაიქცევა და ასე ასრულებს ლოცვას და გამოდის მას მწაყვანილი ყავს გეცემანის ბაღში პეტრე იაკობი და ივანე აქაც ჩვენი ბუნება დაнахული კარგად სამევეს ძინავთ წარმოიდგინეთ და აღვიძებს და ეუბნება რომ სული მხნია და ხორცი უძლური ილოცეთ რომ არ ჩავარდეთ განსაცდელში
ეს ამაზე მინდა გავამახლოთ ყურადღება და ამიტომ არის რომ ეკლესიაში 12 სახარება ეკითხებოდა ჩვენ და გვახსოვდეს რომ გვიჭირს თუ გვილხის სხვათაშორის ხინის განსაცდელია ხშირად რომ ხინ შეიძლება ჭირი მოყვეს და ყველაფერს საზღვარი აქვს რეალურად ჭირი შეიძლება ხინი მოყვეს და ამიტომ მერთი გეუბნება ილოცეთ და თვითონ გააკეთა ამის მაგალითი და ასევე არის საინტერესო ის რომ აქ 12 სახარება რატო ეკითხება რომ როცა ვინმე კვდება, არ ვიცი თქვენ გინახავთ თუ არა მოკვდავი ადამიანი, ყველაზე გულწრფელი ადამიანი არის მაშინ, როცა ის კვდება. ღმერთი ყოველთვის გულწრფელია, მოგეხსენებათ, ეხლა არასდროს არ ცრუობს, მაგრამ აი რა დაგვიტოვა ამ დროს და რას ეუბნება, ეგ სახარებები იკითხება, რომ ესეთი მოკლე შინაარსი ასეთია, რომ გიყვარდეთ ერთმანეთი. იმაზე მეტი სიყვარული არ გააჩნია რა, ვინც თავის სულს მეგობრების გამო დასდებს და თქვენ ჩემი მეგობრები ხართ. ისე გიყვარდეთ ერთმანეთი როგორც мама შემიყარა მე და ასეთ რამეს ამბობს ქრისტე რომ არასდროს გითხოვიათ თქვენ ჩემი სახელით და დღეიდან თქვენ ითხოვეთ ჩემი სახელით და мама ყველაფერს შეგესრულებს ნახეთ რამ ხელას იტყვებია ხო აი ამას დროს აი საკუთარი მშობელი რო ყდებოდეს და გითხრას რომ აი დედიკო მამიკო მე ხლა უფალთა უნდა წავსდგე და რას გინდა მთხოვე ყველაფერს შეგესრულებს აი ესეთი საინტერესო სწავლება და ამ დროს ადამიანს ეს სიტყვები უნდა ესმოდეს რომ ამას ანუ ვიღაც უბრალო მოციქული კი არ გეუბნება ან უბრალო ადამიანი გაკაცებული ღმერთი გეუბნოდა ღმერთი ხო არ ცრუობს არასოდეს მაგრამ ჩვენ ამას სამწუხაროდ ვივიწყებთ ძალიან მალე სულ რამოდენიმე დღეში აღდგომა იქნება და ყველაფერი დავიწყებას მიეცემა და იმიტომ დაადგინა ღმერთმა ეს ბოლო შვიდეული განსაკუთრებით ეკლესიამ რა ჩვენ ეს დიდი ორშაბათი დიდი სამშაბათი თელი წლის განმავლობაში ყურში გვედგეს ეს ლოცვები რომ თქვენ აქამდეო ეს არ გაგიკეთებიათო და დღეიდანო გააკეთეთო აი დღეს გაიგო ეს სიტყვები ძალიან ბევრმა ეხლა ხო ჩემგან აი მოდი რა დღეს ვითხოვოთ განსაკუთრებით ღმერთს იესო ქრისტეს სახელით და ის აუცილებლად შეგვისრულებს თუ ჩვენ ამის ირწმენა გვექნება. ოდეს სანთელმა კი არ უნდა მოისმინოთ აი ესეთი ლოცვა, იმიტომ რომ სანთელმა კი არ უნდა მოისმინოთ, ეს ჩვენ უნდა მოისმინოთ ამ დროს და ვფიქრობ რომ ძალიან იმედიანად ვიქნები. და ის კოცონი რომელიც კვირა საკურთხეველში აინთება აღდგომის სახით, ხომ? თელი წლის განმავლობაში ყოველ კვირა ისე ვაინთება და ასევე ყოველი 4 შაბათი და პარასკევი, ხომ არის მარხვა თუ არ არის მსგავსი? და ხუჩაბათი დღე რატომღაც სულ დავიწყებულია, დავიწყებულია თავდაბლობა, დავიწყებულია ზიარება, დავიწყებულია ლოცვა გეცემანის ბაღში. რატომღაც მარტო ჩვენ სასეხარულო დღეები გვახსოვს და ამიტომ გულში ვატაროთ ჩვენ ეს დიდი ხუჩაბათი წელი წლის მანძილზე და იყოს განსაკუთრებული დღე. ძალიან გამეხარდა, უარი ვერ გითხარით, ეხლა ლოცვაზე ვიყავ, ისე ლოცვაზე მივდივარ, მაგრამ სიხარულით შემოგირბინეთ, რომ ეს ყველაფერი გამეზიარებინა თქვენი პატრონსემული მაყურებლისთვის. დიდი მადლობა. სულ რამდენიმე საათში ხვალ იქნება წითელი პარასკევი, ძალიან ძიმე დღე, ყველაზე ძიმე დღე ალბათ მორწმუნე ადამიანის ცხოვრებაში და ასევე სამ დღეში მეორე უკვე პარასკევიდან გველის აღდგომა. ამ მიმართულებითაც იქნებ თუ მოვასწარით, ამაღლებაზე ცოტა 1-2 სიტყვით ვთქვათ, იმიტომ რომ ან თუნდაც დავშვათ იგივე აღდგომის ორშაბათზე, აღდგომის ორშაბათზე ვისაუბროთ. და ძალიან მაინტერესებს და ალბათ ჩვენ მსახურობასაც აინტერესებს ყოველთვის არეხოლმე ჭობა იმაზე, რომ ორშაბათს გადიან, ასე ვთქვათ, საფლავეებზე. ძალიან ბევრი ამბობს, რომ მთელი კვირა არის ეს, ასე ვთქვათ, და აი ამაზედაც რომ ვისაუბროთ, იმიტომ ნამდვილად ჩვენ მსახურობას ეს. მაშინ მივყვეთ ქრონოლოგიულად, უნებრივია დიდი ხუთშაბათის მე ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი არის წითელი პარასკევი. აქავე მინდა აქამდე მინდა დავძინო რომ ძალიან გთხოვთ რომ პარასკევ დღეს ნუ დაიწყებთ პასკების გამოცხობას და კვერცხების შეღებას. მთელი ყურადღება გადატანილია ამ დროს სამზარეულოზე და საქმიანობაზე მესმის, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია ამ დროს ერთი ტომი ყოფილა აფრიკაში, რომლებიც არ ლაპარაკობენ პარასკევს და ძმარს ისვავენ ტუჩებზე, რომ ვინმე არ განეკითხონ და არაფერი არ თქვა. აი ამ დროს ჯობია ჩვენ არ მივირთვათ არაფერი, წყალი შეგვილია ვიხმიოთ და ვიფიქროთ იმაზე, თუ რა საშინელი მისტერია აღესრულა გოლგოთაზე განკაცებულმა ღმერთმა ჩვენთვის სული დალია ფაქტიურად და რა იყო აქ მნიშვნელოვანი ყველაზე ძალიან მინდა შევახსენო ადამიანებს, რომ მიუტევა კაცობრიობას, მიუტევე ღმერთო რამე თუ არიციან რასა იქვან ელი ელი ლაბა სამაკთან ღმერთო ჩემო ღმერთო ჩემო რა დამიტევე იმდენად საზარელია ეს მდგომარეობა რომ იესო ქრისტე ხალხის მაგირო თითქოს ღმერთმა ამ წუთში თვალი არიდაო ამ მდგომარეობას იმდენად ამაზრდენია ამ ყველაფრის ყურება მოგვიტევა ქრისტემ და თქვა ბოლოს აღსრულდა ანუ აღსრულდა კაცობრიობის გამოხსნა განკაცებული ღმერთით ეს არის უკვე შუადღე როცა აი პარასკევს გარდამოხსნა
გამობძანდება ამ დროს და ხალხი ამ დროს გარდამოხსნის წინ და ფიქრობს საკუთარ ცოდვებზე. Თუ ადამიანს წითელი პარასკევი და მაცხოვრის ჯვარცმა დაავიწყდა, ის ძალიან საბრალო მდგომარეობაში. Ამ დროს ჯვარცმასთან მხოლოდ ღვთისმშობელი და იოანე ღვთისმეტყველი დგან. დანარჩენი ყველა გაქცეულია. ისინი ვინც ამბობდნენ, რომ არავის არ მიგატოვებს, სულ შენთან ვიქნები, პეტრეზე მაქვს საუბარი, მე პეტრეს კი არ განვიკითხავ. Და ამ დროს რას ამბობს? უყურეთ ქრისტე, აი შვილო დედა შენი, იოანეს ეუბნება ღვთისმშობელზე, რომ ესე გავალებს ზრუნველობას. ეფესოში შემდგომში ცხოვრობდა ღვთისმშობელი იოანე ღვთისმეტყველის სახლში და დედა აი შვილი შენი. ანუ ღვთისმშობელს ჩააბარა მრევლი, ყველა ჩვენთაგანი ჩააბარა ღვთისმშობელს და შემდგომში თავი მიიდრიკა და მერე აღესრულა. ისე რომ არ გეგონოს, რომ სიკვდილმა გაიმარჯვა ქრისტეზე. ჩვეულებრივი ადამიანი როცა კვდება, ჯერ კვდება და მერე თავი გადაუვარდება, მაგრამ ჯერ თავი გადაუვარდა და მერე ასე ვთქვათ აღესრულა. და ამით უკვე კრესტამდელი გაიპო სოლომონის ტაძარში, ეს ნიშნავს იმას, რომ მოხდა გამოხსნა და დამთავრდა ძველი აღთქმის ეკლესია და დაიწყო უკვე ახალი ერა გამოხსნა. და როცა ეგონა ეშმაკს, რომ გაიმარჯვა, აი მაშინ დამარცხდა ზუსტად და აქავე მინდა არ დამავიწყდეს. ორი ადამიანი, რომელიც კაცობრიობის სახეა, ავაზაკები არიან ორივე, ორივე ლანძღავს მაცხოვარს, მაგრამ ერთ-ერთი, მე მარჯვენი თუ ყოფი, ამბობს, რომ ნუ ლანძღავ, ჩვენ რაც დავიმსახურეთ იმას ვიმკით და მომიხსენე უფალო ოდეს მოხვიდე უფებითა შენითა. და ჩვენც აი ამ დღეებში ვებედროთ ღმერთ შეწყალება, ვებედროთ, რომ როცა დაბრუნდება შეგვიწყალოს და ჩვენ უღირსები ვართ, ის მოწყალია და ეს დღეები ჩვენთვის იქნას, როგორც იოანე ყავდა მიხუტებული გულზე მაცხოვარს, ასე მივეხუტოთ მას და არ მივატოვოთ და მასთან ვიყოთ ბოლომდე, თუ გვინდა რომ მაცხოვრის წყინვალე დღესასწაული ვიზეიმოთ. წყინვალი არის მარტო აღდგომა, სხვა დღესასწაულები წყინვალი არ არის, მაგრამ ვერ გაიგებ წყინვალებას, თუ არ ატირდი, თუ არ გეტკინა, თუ ჯვარს არ გაეკარი, თუ არ გნერწყვეს გვემეს და შეურაცხყოფა არ მეგაყენეს. მაგრამ ჩვენ ვიწყებთ პირდაპირ აღდგომით და სიხარულით. წუხარებას მოყვება სიხარული და ღმერთმა ყველა ადამიანის გული გაახაროს და იყოთ ბედნიერები. ამენ. ძალიან დიდი მადლობა. ბევრი ვერ მოვასწარით კიდევ. ეს არაფერია, იმიტომ რომ ორი სიტყვით მოდით ვთქვათ აღდგომის ორ შაბათთან დაკავშირებით, მიცვა სასაფლაოზე გასვლასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ სასაფლაოზე გასულას ეკლესია არ კრძალავს არასდროს, იმიტომ რომ ყველა საყდარი ტაძარი ფაქტიურად აშენებულია სასაფლაოზე. აი წარმოიდგინეთ, თქვენ გახარებული გამოდიხართ პასკი და კვერცხით ტაძრიდან და არის შენი ახლობლის სასაფლაო, არ მიხვალ, ოღონდ არ ტირით ამ დროს ჩვენ, ულოცავთ მათ. გლოვიარე მდგომარეობაში არ გავდივართ. კომუნისტების დროს კვირასვე გადიოდნენ, იმიტომ რომ ორშაბათი სამსახურების დღე იყო და ჩვენ უწმინდესი გვირჩევს და ეკლესიამ დაადგინა, რომ კვირას ჩვენ დავისვენოთ და ორ შაბათს გავიდეთ საფლავზე. ორ შაბათი და მთელი კვირა შეგვიძლია ის? რა თქმა უნდა, მთელი კვირა კი არა, მთელი ცხოვრება შეგვიძლია. აი, თავისთავად, მაგრამ ყოველსაერთ ხომ ორ შაბათი ისეთი დღე არის, რომ რაიონებში მიდიან ზოგს თბილისში, ასე ვთქვათ, ახლობლები ყავს და ვერ ასწრებენ და თავარია როგორ გავარ, ძალიან გთხოვთ ამას დავიმართოთ, რომ არ არის საჭირო იქ დაკვლა, ჭამა და ტრაპეზი. დაბინძურება, აწუხებთ მიცვალე, ეს წარმართული ტრაპეზია, როცა შენ იქ ზიხარ ტრაპეზობ და იქ მე სიმღერა მოგინდება, მოკლედ არ ვიცი, აბინძურებდნენ და ცირეხნით გავიდეთ, პანაშვიდი გადავიხადოთ, მე ეს პასკები და კვერცხები მოწყალების სახით დავარიგოთ, წამოვიდეთ და მე მოვილხინოთ ისე, როგორც მართლმადიდებელ ადამიანს შეეფერება. რა არის ახლა აქ რთული ხო? დიდხანს არ უნდა ვიყოთ საფლავზე და იქ არ უნდა მივირთვათ რაღაცები და სუფრა გაიშალოს. კვერცხის გადაგორება სიმბოლოა და ერთი ჭიქაღვინის დაქცევა, რომ მაცხოვარს რომ უგმირეს ფერჩი, იქიდან სისხლი და წყალი გარდამოვიდა და ადამიანის თავის ქალას დაეწვეთა. ნიშნად გამოხსნის. ამის სიმბოლოა საფლავზე დაქცევა. ოღონდ ამ ყველაფერს ჭირდება ზომიერება, რწმენა ჭირდება და კულტურა ჭირდება. მე ვიღაცები გადაიღებენ ამას და აი ნახეთ როგორი ველურები არიან ქრისტიანები და ასე შემდეგ. მე იმათაც განსასწელში ვაგდებთ, იმიტომ რომ რეალურად განკითხვაში ვუშავთ, იმიტომ რომ ჩვენ მართლა ვიცით ხოლმე ძალიან. ნუ იმათი მოწოდება არის, რომ ყველაფერი ცუდი დაინახონ, მაგრამ ჩვენ ამის მიზეს ვაძლევთ იმათ, მე რომ ჩავარდნენ განკითხვაში. მე იმეც ვიტოვე, მამა გიორგი, რომ ჩვენ აუცილებლად შეხვდებით ამაღლებამდე ერთმანეთს, იმიტომ რომ ერთგანაცემაში ყველაფერზე ვერ ვიცით. ვერ ვისაუბრებთ, ბუნებრივია და გამომდინარე იქიდან, რომ დღევანდელ დღეს აი ესეთი ყველა გემოვნების ადამიანისთვის გადავწყვიტეთ, რომ მიგვეწუნა დღევანდელი დღე, ვინც დაუშვათ მარხვაში არის და აინტერესებს ეს კანონმდებლობა, კანონიკები და როგორ უნდა მოიქცეთ თქვენ. პასკას ქართულად ქვია ხატის პური, რომ ეს ნამდვილად ეს ამტის და იმიტომ რომ ამაზეც კი
კიდევ ერთი ძალიან დიდი ალიაკოთი მოხდა უკვე Facebook სივრცეში, რომ არის თუ არა პასკა ხატის პური. იმიტომ რომ კი, ასეა ხატის პური. და კიდე ერთი არის, ჩვენ გვაქვს კიდე რაღაც 4 წუთი დრო, არ შეიძლება რომ ხანც ხატის პურზე ვისაუბრეთ. ძალიან ხშირად არის რომ ხაჭოს პასკას ამზადებ და არა, ხაჭოს პასკა არ შეიძლება რომ გავაკეთოთ და სუფრაზე იყოს. სიმბოლო პასკის არის ის, რომ აფუებული და ტკბილია. ჩვენი სარწმუნოება გავრცელებული და გემრიელი სარწმუნოება გვაქვს. ამის სიმბოლოა უბრალოდ. ებრაელებს ჰქონდათ ხმიადი, რომელიც ასაფუებელი იყო. ისეთ ჩქარა გამოვიდნენ ეგვიპტის მონები და რომ არაფუდა მათი ცონ. და ჩვენი პასკა აფუებულია, ტკბილია და ამისი სიმბოლოა. იმიტომ რომ ცოცხალი არის ეს ყველაფერი და სხვათა შორის ძველად საქართველოში პასკას კი არა, უფრო ნაზუკს აკეთებდნენ ხოლმე, იმიტომ რომ ნაზუკიც რეალურად აფუებული ცომი არის. არც პურია ქართული და არც პასკა არის ქართული. კვერი არის ქართული, პური უფრო ბერძნულია. ანუ ხატის კვერი რო ვთქვათ, უფრო სწორი იქნება. ხატის კვერი კი. ახლა ამაზე წავა პოლემიკა კიდე. ნუ ყოველ შემთხვევაში თავარი არ არის პასკა და კვერცხი, თავარი არის ჩვენი გული და ჩვენი სარწმუნოება, ეგ არის თავარი. მაგრამ ჩვენ ყოველთვის გადაგვაქვს გასტრონომიაზე თელი ყურადღება. ლიტანიობასთან დაკავშირებით მინდა კიდევ კითხოთ. აუცილებელი არის თუ არა, რომ ყველა აღდგომა შეხვდეს ტაძარში? რა ვიცი, ახლა მე მგონი აქ ორი აზრი არ არსებობს. აი წარმოვიდგინეთ, რამდენ ადამიანს უნდა რომ შეხვდეს და საპრობილეშია. რამდენ ადამიანს უნდა და სავანტყოფოშია, რამდენია სარეცელს მიჯაჭული. და თუ შენ ხარ ჯამთელი და ხარ მართმადიდებელი, რატომ არ გინდა რომ ლეტანიობას მეხვიდე? ეს ხომ ერთი ღამეა წელიწადში. და აი ცოტა ისეთ ადამიანებს მინდა შევახსენო, რომელიც ცოტა ათეისტურად უყურებენ ან ქილიკით უყურებენ სარწმუნოებას. აი მოდი ამ ღამეს გარეთ გამოდი, ტაძართან მიდი ახლოს და თუ შენ არ შეგეხვება ღმერთი, აი წარმოუდგენელი არ არის, სულ სხვა განზომილება, სულ სხვა მდგომარეობა აღდგომა ღამეს. არა როგორც მოძღვარი, ისე არ გეუნდებით, უბრალოდ სულ სხვა განცდებია, სულ სხვა ჰაერია, სულ სხვა მართალი, სხვა სურნელი არის, ყველაფერი იღვიძებს და ყველაფერი ცოცხლდება. თუ ამას ვერ გძნობ, ძალიან ძიმე მდგომარეობაში ხარ. და შაბათს ყველა ელის ხოლმე ღვთიური ცეცხლის გადმოსვლას. რა თქმა უნდა, აი ხომ ძალიან ბევრი სიბინძურე დააბრალეს ეკლესიას, ძალიან ბევრი სასულიერო პირზე რამე ითქვა, მაგრამ ეკლესიას ხალხი მაინც არაკლდება. ბევრი ხალხი იყო ხარებას, ბევრი ხალხი იყო ბზობას და აღდგომასაც ბევრი ხალხი. მიუხედავად იმისა, თუ ჩვენ არ ვართ მოწოდების სიმაღლეზე, ხალხს მაინც ამით ვერაფერს ვერ დააკლებ. ვერც კომუნიზმა დააკლო ვერაფერი და ვერც ეს მასონიზმი ვერ დააპლე და აკლებს ეკლესიას ვერაფერს. უბრალოდ ყველა ადამიანი თავის თავს ავნებს ეკლესიის მტრობით. ეკლესიაში ჩვენ უნდა მივიდეთ და სულის ხონება უნდა მივიღოთ და არა ის რომ როგორი ღდელი, როგორი მანქანით დადის, ვის რა აცვია და ვი როგორ გამოიყურება. არ არის ჩვენი საქმე. დიდი მადლობა მამა გიორგი, ჩვენთან ერთად მობრძანებისთვის. მამა გიორგი თევდორაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ შემოგთავაზოთ პასკას, რომელიც საკონდიტრო ნარცისმა მოგვიტანა და საჩუქრად გადმოგცემთ მათ მიერ მომზადებულ აფუებულ ხატის კვერს. კვილი იქნება, ხო? კი, ნამდვილად იქნება, ნამდვილად ძალიან გემრიელი. მაყურებელს კი ვეტყვით, რომ სულ ცოტა ხანში შემოგვიერთდება აი ამ პასკების შემქმნელი.